იტალიაში კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრის გაკეთება სავალდებულო გახდა მათთვის, ვინც სკოლებში მუშაობს. Მათ ჩატარებული უნდა ჰქონდეთ ვაქცინაციის სრული კურსი, რომელიც მესამე ეგრეთ წოდებულ ბუსტერ დოზასაც გულისხმობს. გადაწყვეტილება ომიკრონის ვარიანტის სწრაფად გავრცელების გამო იქნა მიღებული. Vaccinis გაკეთება მოეთხოვება სხვა სფეროს მუშაკებსაც, მაგალითად პოლიციის, სამხედრო და საგანგებო დანაყოფების პერსონალს. წინამდებ შემთხვევაში მათ სანქციები დაეკისრებათ. Შესაძლოა ისინი ანაზღაურების გარეშე დაითხოვონ სამსახურებიდან. Ომიკრონი სწრაფად ვრცელდება. Მიუხედავად იმისა, რომ ამ ვარიანტს დელტასთან შედარებით მსუბუქი სიმპტომები ახასიათებს, ჯანმოს დირექტორი მოსახლეობას მაინც სიფრთხილისკენ მოუწოდებს. ჩვენ ამ ვირუს სათანადოდ ჯერ კიდევ ვერ ვაფასებთ. მიუხედავად იმისა, რომ ომიკრონი ნაკლებად მძიმე ავადობას იწვევს, ინფიცირებულთა რაოდენობა მძიმე ტვირთად დააწყება სხვადასხვა ქვეყნის ჯანდაცვის სისტემას. ნიდერლანდებში მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ რამდენიმე კვირაში ომიკრონის ვარიანტი დომინანტი შტამი გახდება ქვეყანაში. გავრცელების შესაკავებლად მინისტრთა კაბინეტი ახალ შეზღუდვებს აწესებს. ქვეყანაში საშობაოდ უფრო ადრე დაიხურება სკოლები. ჩვენ ვამკაცრებთ შეზღუდვებს. შობის დღესასწაულის დროს მაქსიმუმ 4 ადამიანის შეკრებაა შესაძლებელი. Მიღებული წესის მიხედვით 13 წელს გადაცილებულ 4 სტუმარზე მეც ვერ მიიღებთ. Ახალ წელსა და საშობაოდ გამონაკლისი არ დაიშვება. ომიკრონის ეფექტი მთელს ევროპაში იგრძნობა. გამონაკლისი არ შოტლანდია. ხელისუფლება მოსახლეობას მოუწოდებს დიდი შეკრებებისგან თავი შეიკავოს.